მოგესალმებით ამებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, რაც თქვენთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ხედავს ამ საკითხის გადაჭრას. რაც თქვენთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხართ განცდებში, ხართ განცდებში, როგორ იქნება, რა იქნება, როგორ ხედავს ტარო, აი ამ სიტუაციას, თქვენ სიტუაციას. ერთი წამით ეკრანს გავასწორებ. ესე იგი, როგორ ხედავს ამ სიტუაციას ეხლა, პერსპექტივები, მომავალი. როგორ გამითარდება სიტუაცია, როგორ გამითარდება მოვლენები, ვნახოთ. Რაც თქვენთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჰაერივით საჭიროა თქვენთვის, წყალივით აუცილებელია და ჰაერივით აუცილებელია. სუნთქვა აღარ შეგიძლიათ, არაფერი არ გახალისებთ, არაფერი არ გაინტერესებთ. და ვნახოთ ამ სიტუაციას როგორ ხედავს, რამდენიმე დღეში, აი ამ სიტუაციის გამოსწორებას როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო. Situația საიდანაც დაიწყო. Ნახოთ რამდენიმე დღით ადრე რა მოხდა. Როგორ ხედავს? Რამდენიმე დღის წინანდელ ინფორმაციას როგორ ხედავს? Სასწაულია ეს ტარო, აი სასწაული. Ეს არის დაკავშირებული პირად ურთიერთობასთან. Თქვენ ორნი და თქვენ შორის რაღაც ჩატეხილი ხიდი. უკაცრავად. თქვენ ორ შორის გაბუჭებული ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს აღდგენას, გაცოცხლებას. ღვთისმფარველობა გაქვთ. თითქოს სამყაროს არ უნდა, რომ ეს ურთიერთობა დასრულდეს. რაღაცისთვის არის ეს ურთიერთობა კარგი, ალბათ უფრო იმისთვის, რომ რაღაცა დაინახოთ, უფრო მნიშვნელოვანი და უფრო იცით რა არის, შეიგრძნოთ თქვენ ერთმანეთისთვის ვინ ხართ და რა ხართ. როცა ვკარგავთ ადამიანს, მაშინ ვხვდებით ჩვენ მის ფასს, ხო? აი ასე დაინახავთ თქვენს, თქვენი რჩეულის ღირსებას, მის ფასს და მის მნიშვნელობას თქვენ ცხოვრებაში. ხო ხედავთ, უმიზეზოდ არაფერი არ ხდება სამყაროში. Araperi, ყველაფერს აქვს თავისი პლუსი და მინუსი. Ეხლა აქ მე მაინტერესებს მისი განცდები, რას განიცდის დღევანდელი დღისთვის. აბა ვნახოთ, დღევანდელი დღის გადასახედიდან და აი დღევანდელ დღეს რას განიცდის, აი ამ მოვლენებიდან გამომდინარე. Რას განიცდის მისი განცდები მაინტერესებს. Ამ პიროვნებას აქვს იმედი, რომ აღდგება ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ იცით როგორი რაღაცა, თვითონ რომ ფიქრობს თქვენზე, ხო? ის დარწმუნებულია, რომ თქვენც ფიქრობთ მასზე. და როცა ორი ადამიანი ერთმანეთზე ფიქრობს, უკვე იქ რაღა არის საეჭვო, რა თქმა უნდა, თქვენი დაახლოვება არის გარდაუვალი. თქვენ რას ფიქრობთ, აბა ვნახოთ, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. Ცოტა არ იყოს დაბნეული ხართ და გონიათ რომ დაკარგეთ. მაგრამ არაუშავს გამონათება აუცილებლად იქნება, დაბნეული ხართ, როგორ მოიქცეთ, არ იცით. და აი სწორედ აი ამ დროს არის საჭირო, რომ ადამიანმა მოუხმოს მობილიზაციას, გონიერებას, დამშვიდდეს, გაწონასწორდეს და გამოსავალს უფრო ნახავს. თქვენ რომ ხართ სასოწარკვეთილი, შეშინებული, დამფრთხალი, შეწუხებული ცუდის მოლოდინით, ხო? ცუდის მოლოდინით რომ ხართ შეწუხებული და ვაი დავკარგე ადამიანი და წავიდა ჩემი ცხოვრებიდან და რამე შველება და ისა და ესა. უფრო ვერ ნახავთ გამოსავალს. აბა დამშვიდდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით და მერე ნახეთ თვითონ მოვა ის გამოსავალი, ის დამხმარე რაღაც აზრები. აბა ვნახოთ ჩვენ ახლა ამ ურთიერთობაში, ესე იგი, როგორც ვხედავ, ეს ურთიერთობა არის დღეს თქვენთვის წყალივით და ჰაერივით აუცილებელი, რომ მოწესრიგდეს ეს საკითხი. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ეს არის საჯარო გაშლა,
და ეს გაშლა ეკუთვნის მათ იმ ადამიანებს, ვისაც აქვს მსგავსი სიტუაცია. Შემდეგ მისი მონატრება, ნახოთ, მისი მონატრება როგორია? Მისი მონატრება. Ნახეთ. Ძალიან, ძალიან ენატრებით მოწყენილია. Da, ისეთ ენერგიებს აფრქვევს რაღაცნაირად, მოწყენილი, წენის ენერგიებს და დიდი სურვილი აქვს, აი როგორ გითხრათ, შინაგანი ტემპერატურა აქვს მომატებული, ასე ვთქვათ, ემოციური ტემპერატურა, ნერვიულობის, რომ მას უნდა ისევ დაბრუნება. Მას უნდა ისევ დაბრუნება და ეს სურვილი არის დაკავშირებული იმ მოგონებებთან, იმ სასიამოვნო მოგონებებთან, რომელიც აკავშირებს თქვენთან. Ეს ურთიერთობა მისთვის კომფორტული იყო. Ეს ურთიერთობა მისთვის იყო, რაც ასოცირდება მის ბედთან, ასე ვთქვათ. Კი, ნამდვილად ასე იყო. Მას უნდა ნაბიჯის გადმოდგმა, მაგრამ თან ვერ ბედავს. Მისი ინსტინქტი, მისი იმპულსები კარნახობს, რომ გადმოდგას ნაბიჯი, მაგრამ ვერ ბედავს. Თქვენი გრძნობა, რასაც თქვენ განიცდით მის მიმართ, აბა ვნახოთ. Თქვენი გრძნობა, რასაც თქვენ განიცდით მის მიმართ. Აქ ამოვიდა კვერთხების მეფე. ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ძალიან გიყვართ. მასთან არ დაკავშირებული თქვენი ულამაზესი თვეები, წლები თუ კვირები, რაც რამდენი ხანიც იყავით ერთად. ეს იყო თითოეული შეხვედრა იყო და არის ეხლაც ულამაზესი მოგონება თქვენ ცხოვრებაში. აი ეს პერიოდი, ის რაღაცა გარკვეული პერიოდი ჩაიწერება, შეიძლება ითქვას ოქროს ასოებით თქვენს ბიოგრაფიაში, თქვენს ცხოვრებაში, თქვენს მეხსიერებაში და თქვენს გულში. ეს ხო ულამაზესი ურთიერთობა. ნახოთ ახლა, რამ შეგიშალათ ხელი? დაუშვათ, აი ეს იმ კონფლიქტ ის კონფლიქტი მინდა დავინახო, კონფლიქტის ნეგატიური მხარეები მინდა დავინახო, კონფლიქტის ნეგატიური მხარეები, რამაც თქვენ დაგაშორათ. თუმცა დროებით, მაგრამ მაინც ხომ მოხდა დაშორება. კონფლიქტის ნეგატიური მხარეები. ეს თქვენი ურთიერთობა ვიღაცას არ უნდა. შეიძლება ეს ოჯახის წევრი იყოს, ან შეიძლება თქვენი გარდაცვლილი ახლობლის ახლობელი იყოს, გარდაცვლილი ახლობლის სული, რომელიც აგვერდება და გიყურებთ თქვენ და უბრალოდ ხელს გიშლით, რომ თქვენს რჩეულ მამაკაცთან არ ქონდეთ ურთიერთობა. აი რაღაცნაირად ხელს გიშლით. თქვენ შეგიძლიათ, რომ სანთელი დაანთოთ და ილოცოთ ამ სულისთვის, რომ ის იყოს ნათელში და მას მიეტევოს ცოდვები და ილოცეთ მისი, ასე ვთქვათ, იმ ქვეყნად ცხონებისთვის. ილოცეთ, ტაძარში მიდით, რომ დაწყნარდეს ეს სული, გესმით, დაწყნარდეს. დაწყნარდეს და თავისი უკმაყოფილება განეიტრალდეს, გესმით, განეიტრალდეს თქვენგან ყურადღებით. ის მხოლოდ გახარებული იქნება თქვენი აი ამ ნაბიჯით, რომ თქვენ მიყვართ ტაძარში და მოიხსენებთ მის სულს. შეიძლება ერთი ადამიანი იყოს, შეიძლება ორი ადამიანი იყოს, რომელიც აი ასე გიშლიდეთ ხელს. ხელშემწყობი ფაქტორები, ვინც გიწყობთ თქვენ ხელს, ნახოთ, როგორ ხედავს ტარო. ხელშემწყობი ფაქტორები იმ სიტუაციაში, რომელიც თქვენთვის დღეს ჰაერივი დაუცილებელია. საუბარია პირად ურთიერთობაზე. საუბარია ურთიერთობის აღდგენაზე. აი აქ ჩანს განვითარებადი ურთიერთობა. Ორი ადამიანი, რომლებიც ერთმანეთს აგვერდებენ, ერთმანეთს სწავლობენ. იცით რა არის? ეს არის მენტალურ ურთიერთობაში გადასული
ორი ადამიანის ურთიერთობა მენტალურ სიყვარულში. Mentalul სიყვარულში გადასული ორი ადამიანის გრძნობა. Ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ როცა ფიზიკური სიახლოვე, ფიზიკური ტოლვა გადადის მენტალურ სიახლოვეში, მენტალურ სიყვარულში, ასეთი ურთიერთობა აცილებით უფრო ხანგრძლივია ვიდრე ფიზიკური ტოლვაზე აგებული ურთიერთობა. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ. Ara, ჯერ ვნახოთ თქვენი შეხვედრა, თქვენი შერიგება ვნახოთ, ხო? Თქვენი შერიგება ვნახოთ, მოდი ისეც ავიღოთ, ეს კარტები ავიღოთ. თქვენი შერიგება ვნახოთ. თქვენი ურთიერთობა საჭიროებს განახლებას და გადახედვას. Და ვნახოთ ახლა თქვენი შერიგება როგორ ხედავს. Ჩვენ შერიგებას როგორ ხედავს ნახოთ. Თქვენ ძალიან გინდათ ერთმანეთის ნახვა. Თითქოს აი განახლებული გრძნობებით გინდათ ნახვა ერთმანეთის. Დემონურად იზიდავთ ერთმანეთს. Და ამოვიდა კიდევაც შვიდიანის ხმლები. Შვიდიანის ხმლები ერთმანეთს ერთმანეთის მიმართ ხართ ენერგო ვამპირები. Ერთმანეთს უჭამთ ენერგიას, ჭამთ ნერვებს, ჭამთ გულს, ერთმანეთის ნერვებს და გულს ჭამთ. Სამყარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ნახოთ. Სამყარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. Აქ ჩანს მამაკაცი, რომელიც ნაბიჯებს დგანს თქვენგან, თქვენი მიმართულებით, მისი სურვილი, დაახლოების, ურთიერთობის და ურთიერთობის გაგრძელების. Ის არის თეთრ რაშზე ამხედრებული მამაკაცი. Ის მოქმედებს ინსტინქტურად, ის მოქმედებს რეფლექსურად. მასში, აი რაღაცა მის სხეულში არის ლტოლვა თქვენს მიმართ. Რაღაცებს ნანობს. Რაღაცებს ძალიან ნანობს ეს ადამიანი. Რაც თქვენს მიმართ ჩაუდენია, შეიძლება ნათქვამი აქვს, შეიძლება გაკეთებული აქვს რაღაცა, აი ცუდი ნაბიჯი აქვს გადადგმული ან რაღაც აქვს, რასაც ძალიან ინანიებს და შეიძლება ბოდიშიც კი მოგიხადოთ. Ეს ადამიანი მზად არის, რომ ბოდიში მოგიხადოთ. Ნახოთ თქვენ როგორ გეხართ ამ პიროვნების მიმართ. ნახეთ ისე ვის ამოვიდა. Ისე ვის ამოდის, რაღაცა ძალა გიშლით ხელს, რომ ამ პიროვნებას შეხვდეთ. Ისე ვის ძალა, გარდაცვლილი ადამიანის სული, გიშლით ხელს. თქვენი ძალის ხმევა არის დიდი, შინაგანი, მენტალურ დონეზე, შეხვედრისთვის მზადება, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. Არიცით როგორ მოიქცეთ, იცით ასე არსებულ სიტუაციაში, თითქოს დაბნეული ხართ. Გააგრძელოთ თუ არ გააგრძელოთ ურთიერთობა, რაღაც აი ესე ხართ. Და ამაში თქვენ გიშლით ხელს, როგორც გითხარით, აი ეს გარდაცვლილი ადამიანის სული, რომელიც უნდა მოიხსენიოთ ტაძარში აუცილებლად. ჩაატარეთ პანაშვიდი, უთხარით თქვენს მოძღვარს, რომ ჩაატაროს აი ამ ადამიანზე პანაშვიდი და თქვენც იქვე დაესწარით ამ პანაშვიდს, ეტყვით სახელს, ვინც არის თქვენთვის და მოძღვარი ყველაფერს გააკეთებს. Ამის მერე აი ეს ადამიანი დაწყნარდება, დამშვიდდება და იმდენად აღარში გაწუხებთ. Და ბოლოს თქვენი შეხვედრა როგორ ხედავს დალის ტარო თქვენ შეხვედრას. Მამაკაცი, რომელიც ელოდება თქვენგან საპასუხო გრძნობას. Მაგრამ თქვენ იგვიანებთ. აბა ნახოთ, მე მაინტერესებს ოშო ძენ ტაროს პასუხი ამ ყველაფერზე. Როგორ ხედავს
თქვენ ჩაფიქრებით პიროვნებას ოშოძენ ტარო ეხლა მენტალურად როგორ ხედავს მისი ენერგიები, მისი ფიქრები, მისი ინტერესი, რას ფიქრობს, რას აპირებს. Რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, ნახოთ. Რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? Და აქაც კარმული არკანი ამოვიდა, აქაც გარდაცვლილთა სულები ამოვიდნენ. Რატომ არ მოსწონთ გარდაცვლილ ახლობელთა, ახლობელ გარდაცვლილთა სულებს თქვენი ურთიერთობა? Რატომ გიშლიან ხელს? Აქ უკვე რაღაც მეც მიჩნდება, რაღაცა ეჭვები. Მოდით ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა. Ურთიერთობა, რომელიც თქვენთვის, სიტუაცია, რომელიც თქვენთვის დღეს წყალივით აუცილებელია, ჰაერივით აუცილებელია. Რომ თქვენ აი შეგძინოთ ხალისი ცხოვრების. Იმიტომ რომ დღეს აი ამ ფიქრებით ხართ ძალიან დამძიმებული. Რა იქნება, როგორ იქნება საყვარელი პიროვნება თქვენს გვერდით, როდის იქნება, როდის შერიგდებით და ასე შემდეგ. Ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა. Ნახოთ. სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა. Მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა თქვენთვის არის ერთგვარი გაკვეთილი თქვენთვის. Რაღაც უნდა გააცნობიეროთ, თუმცა ჯერ კიდევ არ დასრულებულა ეს პროცესი, კიდევ მიმდინარეობს, რაღაცეები უნდა მოხდეს კიდევ. Რაც თქვენთვის ნათელი გახდება. Აი ნახეთ. იმისათვის რომ თქვენ რო ბედნიერი იყოთ, რაღაც ეს არ არის სრული ბედნიერება. სრული ბედნიერება ეს პერიოდი არ არის, როცა თქვენ მართლა სრული ბედნიერი იქნებით. Რაღაცა უშლის ხელს თქვენ სრულ ბედნიერებას. მომავალში, ახლო მომავალს როგორ ხედავს ტარო ამ ადამიანთან? Კარგით, მოდით ახლა გავჩერდეთ, იმიტომ რომ ძალიან გამიგრძელდა საუბარი და პერსონალურ გაშლას დაემსგავსა. Უკვე 16 წუთი და 45 წამი მიმდინარეობს ეს ვიდეო და ვერაფრით ვერ გაიხსნა კვანძი თქვენი შეხვედრა არ შეხვედრის. იმიტომ რომ ძალიან რთული ურთიერთობა. მეხუთე განზომილებიდან გარდაცვლილთა სულები უშლიან ხელს ამ ურთიერთობას და ამაზე ღირს დაფიქრება. ამაზე ღირს დაფიქრება. Რატომ? რატომ უშლიან ხელს? Და კიდევ მინდა შევეკითხო სამყაროს. სამყაროს მინდა შევეკითხო, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? Რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა, ვნახოთ. Იცით, როგორი რაღაცა, რომ როცა ადამიანს სიყვარული უნდა, ის ვერაცნობიერებს, ვისთან აქვს ურთიერთობა. გიყვართ და მორჩა. აი ეს გაკეთებინებთ, სიყვარული გაკეთებინებთ, სიყვარული გადგმევინებთ ნაბიჯებს. აქ არის შეყვარებული ადამიანი, შეყვარებული მამაკაცი. Შეიძლება თქვენ იყოთ ის მამაკაცი, შეიძლება თქვენ ქალბატონი ხართ და თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე ვსაუბრობთ. ღვთისშეწევნა ჩანს. Რაღაცას კარნახობთ სამყარო. რაღაცას კარნახობთ, აი ამ ურთიერთობით რაღაცაზე მიგითითებთ, რაღაცას მიგანიშნებთ. Და ეს უნდა, ამას უნდა დაფიქრდეთ, ამაზე უნდა დაუფიქრდეთ. ამ ურთიერთობას რაღაცა უშლის ხელს. რაღაცა ბარიერია. Მოკლედ ვერ მივედი რა, დაოჯახებამდე ვერა, ვერ მივედი, არ მიმიშვა დაოჯახებამდე. Შეიძლება არის პერსპექტივაში, მაგრამ აი ამ ეტაპზე არ ჩანს ეს ინფორმაცია. არ ჩანს. მოკლედ, ვისაც გაქვთ ასეთი სიტუაცია, მე მაგათად გირჩევდით, რომ პერსონალურად გავშალოთ ტარო, რომ გამოჩნდეს. პერსონალურად ტაროს გაშლის დროს
უფრო მეტ დროს დაგიქნოთ და იმიტომ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგო, ჩემო კარგებო, ვისაუბრეთ მთელი 20 წუთი. Საუბრობდით და ვარჩევდით სიტუაციას, რა გიშლით ხელს და რა გიწყობთ ხელს. Და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა თქვენთვის. Ორივე ფიქრობთ ერთმანეთზე. Ძალიან ფიქრობთ ერთმანეთზე, თქვენ ორივესთვის ერთმანეთისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. Შეიძლება ითქვას, რომ აი მსგავსი, ორი მსგავსი სული. Ორი მსგავსი. Რატო გიშლით ხელს? Გარდაცვლთა სულები. Окей, та сети ситуация იყო და მოგახსენეთ მე თქვენ ეს სიტუაცია, ეს ამბავი. Გამოხატეთ მადლიერება, ჩემო კარგებო, დააწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი მოწონება და ლაიქება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გარშლის სურვილთათვის შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, Telegram-ში, რომელიც მოგეხერხებათ, რომელი აპლიკაციაც გნებავთ, ამ ნომერზე 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.